რეპერები თან ღარიბი ხალხი ვართ, ქუაზე ხართ რა და მეგრული რომ ვიმღეროთ გამოშა. ბატონო, მაგათ ტიპირო ჯუნგლებში და აი ხარ აფერი. ბავშვი მაგაიანო, გამარჯობა ბავშვო. გამარჯობა ბავშვო, გამარჯობა. ჯანსლოს ამბობ, მე ვიტყვი, მე ისევ ჯანსლო და всё, მორჩებით. გავიგეთ რომ იცი ივენტუსი, ბრატ. გასაგებია. ეს არის ქვიზიტი, სპორტულ გასართობი შოუ. გამოიწერეთ არხი თუ მოგწონთ ჩემი ფლოუ. ჩვენი სტუმრები არიან g.una და koa. ჩემი ვერსი უკვე თქვი, ახლა თქვენი დროა. რაუნდი. როგორ ხარ ძმებო? აი, ჯიგრულად, ჯანს. ჩვენია. რეპერულად, იასე. ფინალს ფილოცავთ მოგებას. მადლობთ, მადლობთ. ჩვენიერი იყო. ისე ზოგადად кай ფინალი გამოვიდა, ხო? კი, რა, ანუ საერთოდ ბეთორები რატოს როშო. არა, არა, ლივერპული რეალზე გეუბნები. აჰ, ოკეი. საერთოა PvP-ს ფინალს და ლიგის ფინალს შორის. ორივე მეკარემ მოიგო. ბაზარია. ბიჭო, ეგრე შეგვიძლია ვთქვათ, რომ რა საერთოდ მაგას ორივეს პრეზიდენტი ხარ, ბატონო. პერესი რამდენ ფულს იხდის რონალდოს თუ აღარ უხდის რონალდოს? აღარ უხდის, ბრატ. ბენზემას. ბენზი შენ შეგიძლია ჩემი ბენზი იყოს. ო, მე ვარ ბენზი, ძმაო, მა ბოი ბენზი. არა, მე ვარ დავით ტრეზეგე, ფრანგ თავდასხმელებზე თუ გადავიდა საქმე. ბაზარი არა ეს. ყურინს ვაწუ. ბაზარი არა. რეალი ჩემი ისა, შიკრიკები არიან, ხო იცი? ჩვენ რას ჩემი გუნდი რასაც ვერ შვება, იმათ ვაბარებ და ისინი აკეთებენ. ერთი პოგბა მოგაბარეთ, ბრატ. ერთი პოგბა მოგაბარეთ. ეგ ჩვენ მოგაბარეთ თავის ძროზე, ბრატ, და უკან დაგიბრუნეთ. ბაო, ისეთი ჩაგაბა დაგიბრუნეთ გამო. არა, ძმაო, რა. როგორც მოხდი ფეხბურთში, ვიცი ფეხბურთში ერთია მალე გადავიდე საქმეზე. კი ბატონო, წესებს გაგაცნობ და დაიწყოთ თამაში. სანამ გამაცნობ, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ვუყურებ თქვენ შოუს ამასობაში, რა თქმა უნდა, პლუს ამას ვიცი წესებით. მოდი ჯისა უხსნათ. მაგრამ ჯიმას უყურა თქვენ შოუს. მაგრამ მე მისწორდება მაგრამ. მოკლედ ხუთი სპორტული შეკითხვა გვაქვს. 4 სავარაუდო პასუხით. პასუა. პირველ 4 შეკითხვაზე შეგიძლიათ 150 ლარი მოიგოთ, ანუ ჯამში 600 ლარი. მეხუთე შეკითხვა არის ლიდერ კარდის შეკითხვა და შეგიძლიათ დამატებით მოიგოთ 400 ლარი. ანუ ჯამში შეგიძლიათ მოიგოთ 1000 ლარი. პასუ. კი ბატონო. ყველა სტუმარს აქვს დახმარება, როგორც იცით. დღეს თქვენი დახმარება იქნება ფოლკლორის დახმარება. ანუ ნებისმიერი ქართული ფოლკლორული ნაწარმოები ორ ხმაში იმღერეთ და ორ პასუხში გაგისმის. აბა, ძაან. დახმარება დღეს არ გვაქვს. მეგრული რომ ვიმღეროთ ხმაში. კი ბატონო, მაშინ ორ ხმაში. ორ ხმაში კი 4-ში ვიმღერეთ. და დავაი, მეგრული. მაგრამ პირველ 4 შეკითხვაზე შეგიძლიათ ეგ დახმარება გამოიყენოთ. მეხუთეზე? ა, მეხუთეზე არა. მეხუთეზე ხო? ბაზარი არის. მეხუთეზე ძმაკაცის გუგლი რო დავიხმაროთ. არ შეიძლება. თუ ზათხარ შეგიძლიათ დავაი. არ შეიმჩნიო. ამოიღე მობილო. დავიწყოთ? დავიწყოთ. პირველი შეკითხვა ეძღვნება კოას. აუ, მანჩესტერზია. მანჩესტერი იუნაიტედი გარკვეული პერიოდის განმავლობაში საშინაო მატჩებს თამაშობდა მეინ როუდზე, მანჩესტერ სიტი სტადიონზე. რა იყო ამის მიზეზი? ა, მეორე მსოფლიო ომი. ბ, ოლდ ტრაფორდი ჯერ არ იყო აშენებული. გ, სანაძლეო ჰქონდათ წაგებული სიტისთან. დ, სიტი სტადიონის ქირა უფრო იაფი იყო. ა, რა იყო? გ არის, მე მგონი, რომ სიტი სტადიონის ქირა უფრო იაფი ჯდებოდა, მაგრამ ვიფიქროთ მაინც რა. ა, რა იყო? აი იყო მეორე მსოფლიო ომი. ხო. მეორე მსოფლიო ომზე ოლტრაფორდი რაშუაში, ანუ ისიც სტადიონი იქნებოდა და ესეც, ხო? მეორე მსოფლიო ომის გამო თუ აჩერებ იმ სტადიონსაც გააჩერებდნენ. ლოგიკურია. მეორე რა იყო? ოლტრაფორდი ჯერ არ იყო აშენებული. აი, ეგ ვარიანტია. მესამე რა იყო? ა, ეგ არაა ვარიანტი. რატო? ოლტრაფორდი უფრო ადრე აქ. არა, ადრე არა შენდა, მაგრამ ოლტრაფორდი სუ იყო მანჩესტერში რა. და იქნები სიც სუ იყო სიტის რაღაცა. სიტის? ბიჭო, მანჩესტერ იუნაიტედი ესე ითქმება რა. აი, ამ კითხვას პასუხს მაინც საბოლოო ჯამში შენცენ, ბრატ. არა, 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 რა პასუხის გებობი ამ კიდე ეგრევე, ბრატ. ანუ ყო ამბობს, რომ მანჩესტერი როც არსებობდა, ოლტრაფორდიც არსებობდა. ხო? ყო ეგრევე. მანჩესტერი რო არსებობდა, ოლტრაფორდიც არსებობდა. უბრალოდ მომენტი იყო, როდესაც საშინაო თამაშებს სიტის სტადიონზე თამაშობდნენ. ანუ მანამდე თავის სტადიონი ჰქონდათ, უბრალოდ რაღაც მოხდა. კირა, იმით გამოურიცხეთ, რომ იმათ პროსტა აქვს თავის სტადიონი ეკუთვნი და კირას არიხდიან, ხო? არა, შეიძლება რემონტს აკეთებდნენ და უცადოდ მე მაგვიფიქრე, რომ რემონტს აკეთებდნენ. რემონტს რატო აკეთებდნენ? განახლება მოედნის. ხოდა რა? ომის გამო, ომის გამო უეჭვლი. ომი, ომი. აა, დაბომბეს, მა ინგლისი. დაბომბეს. ჯო. მეორე მსოფლიოში გერმანია ბომბავდა ინგლისს, უეჭველი მას. მარტო ინგლისს ეჭვი. ანუ ინგლისი და ძალიან დიდი რა დიდი ხანი ბლოკადაში ყავდათ რა და ბევრი ბომბი და მარტო ერთ სტადიონს მოხდა მაინდა მაინც
იმიტომ რომ ის ქალაგარეთ იყო და ის ქალაქის ცენტრში იყო და სიტი არის ქალაგარეთელების სტადიონი. კი არა და პირი ქალაქელების და ჩვენი არის სოფლელების, კი ბატონო. ჩვენი სოფლელების სტადიონი და ამიტომ მოდი ომი გავაკეთე. ოღონდ სწორი პასუხი გამოიცნო და დათანხმდა რომ კი სოფლელების სტადიონი. იყოს ომი. ანუ ჩვენ ვაპტ რომ ომის გამო დაიბომბა რემონტში იყო და ამიტომ სამამულო ათხოვეს ისინი. ქირა გამოურიცხეთ სამწუხაროდ. ქირა გამო მაგრამ კი არა საბედნიერო. ვიდრე სწორი პასუხია ომი. აბარა. ლივს მივედით სწორ პასუხამდე. ხილოცავთ, კარგად დავიწყეთ. სამივემ. არა, სამორისენტები კარას. დახმარება ისევ გვაქვს, რომელიც აა, ეგ სიმღერა, პოლო იმედი მაქვს, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დაგჭირდება. გადავიდეთ მეორე შეკითხვაზე. გადავიდეთ. ჩამოთვლითაგან რომელია მართალი? UFC 113-ის ბრაზილიელი მებრძოლი. როგორ? UFC 113-ის. ანუ კარდი 113. ხო. Yes sir. UFC-ს ყოველკენა. კი ბატონო, ბრაზილიელი მებრძოლი ლიოტუ მაჩიდან. ხო. იმუნიტეტის გასაზრიერებლად. ხო. ა. დროხის სისხლს სვამდა ჩემი. No. ბ. ქათმის უმხორც ჭამდა ბიჭო. არა, ეგ მომწამლელი არის, არ შეიძლება. გ. საკუთარ შარტს სვამდა ეს გამოსირებული. დ. მე მგონი ეგ გამოსირებულია. დ. გორის შემწვარ ყერებს ჭამდა აზრი, ხა? გამოსირ, ანუ გორის მე ვარიანტში გამოსირებული. გორის ყერები არაფერში არ ეხმარება, ხარის ეხმარება. თვითონ კითხვაში არის ლაბიოკი, ხო აზრი, ხა? მაჩი, ლიოტა მაჩი და ცოტა ეგეთ ტიპია რა. ბიჭო, ლიოტა მაჩია, იცი რომელია? გამოსირებული. ფრონტ კიკითრო ყავს ტიპი გათიშული. მაგა აუქრა გამოსირებული. აი, თავის შარტს სვამდა რა. ხო, გამოსირებული რა. მე თანხმები? ჯერპროსა ჩვენიანი ხარ ბრა და კაც გამოსირებული დაარქვი სახელი და და არ გეწინააღმდეგები რა. მე უკვე აღარ იბრძვის და ამიტომ ვაკადრე ექტორე ისე. ძო იყოს გამოსილი. აქტიური სპორტსმენი რო იყოს ვერ ვაკადრები. ეხლა მე საერთოდ როგორც ბეთლ რეპერი გიმების ხო იცით როგორი წინააღმდეგი ჩვარ? სარკაზმი ჯი. ხო და ანუ კაროჩე ჩემი აზრით უეჭველი ეგაა რა. ანუ იმიტომ რომ ბავშვობაში უყურებდი დისკავერიზე ტიპი რო ჯუნგლებში დადიოდა. აი არ ხარ აფერი. ბავშვობა გაიარო. გამარჯობა ბავშვობო. გამარჯობა ბავშვობო, გამარჯობა. ჯუნგლებში რო ტიპი დადიოდა და რაღაც თავის მას ხო აი თხმაც ცოტა სტრანი როჟა. ხო და ჩემი აზრით კაროჩე ჯიმა ეგაა. აი ხალას თავიდან ხო შეიძლება? კითხვა გაგიმეო რა? არა, პასუხი. პასუხები? კი ბატონო. ღორის ის ძროხის ის სვამდა ჩემი. ქათმის უმხორც ჭამდა ბიჭო. ეს მომწამლელი არის, შეიძლება ჭხირები გაუშტეს ადამიანს და ეგრევე დაიბო. საკუთარ შარტს სვამდა ეს გამოსირებული, ღორის შემწვარ ყერებს ჭამდა აზრი ხარ? საკუთარ შარტს სვამდა. ანუ ვაშემ მეორე მოსირებული. მეორე და მეოთხე პასუხის არ მჯერა, იმიტომ რომ ძროხის ყერები არაფერს არ შეება. ძროხის სისხლი მომიშვილე. ძალიან გამული სისხლი. ვაშემ მესამე რა. ფლიოს დაეძრა. გამოსირებული თავის შარტს სვამდა. საკუთარ შარტს სვამდა იმუნიტეტის გასაძლიერებლად, ხო? მაგრამ მინდა დავაფიქსროლ ლიოტა მაჩი და მართლა მაგარი მებრძოლი იყო და კი ბატონო. ალბათ გუათში თავის წონაში აუცილებლად ათეულში შევიდოდა რა. ჯონჯონს ყავს ფეხზე დამდგარი ყავს გათიშული წმო. აი ესე კისერში მოკიდა და ესე გააღჭო, მაგრამ რატო გათიშა? იმიტომ რომ მაგრამ გამოსირებული იყო თავის ფსევს სვამდა ძმა. არა, იმიტომ რომ თავის შარტს სვამდა. ამას ხვისას ყორდალებდა ამ ხელაკას. ჯონჯონსის რო დაელია, მანდ მოიგებდა რა. ეიტანა ჯონჯონსი თავისას სვავდა ძმა და ამისი უფრო ძლიერი შარდია. მოდი მეგობრებო, რჩევა ჩვენ გარო ფსელი არ დალიოს. ხო, მაგრამ ჩვენ სამასლა არ მოგვაგებინა, აგერ. არა, ჩვენ სამასლა არ მოგვაგებინა, მაგრამ ლიოტა მაჩი და მადლობა ლიოტა მაჩი და გამოსირებულ მოჩი. სამასლა არის ჩვენია. ჩვენი რა, თქვენია სამასლა, რომელიც კარატეს ჩუბობდა. კარატე ხავს, არა მაინც. დახმარება ისევ გვაქვს? კი ბატონო. მე მაგ დახმარებას ვარ თქვენ, მაგრამ. ჯანსულა, იცი? არა. მეგრული ისე, ჯანსულო, ჯანსულო. აკვები, მე აკვები, მე აკვები. მე შენგან შეკითხო. ლეგენდარული მეკა, ეს უკვე შენ გეძღვნება, ჯო. ო, მეკარე აბა. ლეგენდარული მეკარე. ედვინ ვანდერსარი. ო, ამას რა თამაშობდა? იუვენტუსში იყო. თამაშობდა, კი, კი. ორი წელი. ა. პირველი ჰოლანდიელი ფეხბურთელი. ბ. პირველი უცხოელი მეკარე. გ. პირველი მეკარე, ვინც გოლი გაიტანა. დ. პირველი ფეხბურთელი, ვინც სეზონის შეუცვლელად ითამაშა. ვანდერსარმა გაიტანა გოლი
იმაში, რა ქვია, მანჩესტერში და იუვენტუსში არ გაუტანია გოლი. ორი სეზონი იყო ანჩელოტიში უეძროს იყო. ხო, და ჩვენ წამოვიყვანეთ. ძალიან ცუდად იდგა და ამიტომ მთელი სეზონიც არ იდგებოდა. და მე ჩვენ წამოვიყვანეთ და ლიგის საუკეთესო მეკარე გახდა. ეგრე კიერი ანრისაც კამი უახეხინეთ. ჩვენ ან ხუაზე ხარ, კიდია დელპიერო იყოს და ნახდი ბრატ. რა იყოს შეუცვლელად არ ითამაშებდა, გოლიც არ გაუტანია. მაინც ამიყავდათ მეორე მეკარე მაშინ. არმა, ბიჭო, პერუცი ყავდათ მაგამდე რა, მახსოვს, ჩაფშული მეკარე. ხო, მაგრამ მეტი არავინ არ ყავდა. მეორე მეკარე ხო, მაგრამ ანუ ისე ცუდად თამაშობდა, რომ რაღაც თამაშებში უეჭვენ დააზამენებდნენ რა. იუვენტუსი საშინლად თამაშობდა ვანდა. გოლი გაიტანა, შეუცვლელად ითამაშა. პირველი ჰოლანდიელი ფეხბურთელი. აი, პირველი ჰოლანდიელი. რატო ედგარ დავიცი? პირველი უცხო. ედგარ დავიცი მერე მოვიდა. მერე მოვიდა. კი. ვანდერსანამდე ჰოლანდიელი US მიყავდა. ანუ ევროპელი ეყოლებოდა აქამდე, სხვა ევროპელი. უცხოელი მეკარე. პერუცი ყავდათ, პერუცამდე ძოფი ყავდათ. მაიცა ეძან, უცხოელი მეკარე თუ უცხოელი ფეხბურთელი? პირველი უცხოელი მეკარე. აა, ვсё. ხდები? ანუ მეკარე, აი მაგორ შორისა. აი დახმარებაში რა იგულისხმება მაგორ. უნდა ეგრევე სტორკასუფში გაგისმი. ეგრევე სტორკასუფში. კი, ეგრევე გისმი. ჭაქო, გვაქვს ხა 50-50. დახმარებას ვიყენებთ. მე იუვენტუსის ჰიმნი ფოლკლორში გადის და მე შემიძლია ვუ ბანისმანჩი რა გავაკეთო. ჯანსულო, სიტყვის დანარჩენი შეთქვე ჩაგიცვით. შენჩე. ჯანსულო და გაჩუმდი. არა, ახლა ჯანსულო და გაჩუმდი. ბიჭო, ეხა ნახე რა პონტია პროსტა 150 ლარის იუვენტუსზე რო არ გავცე პასუხი შეჩემა. მე რე ხოაზე ხარ. აში მიდი ძმაო, მე მანჩესტერზე გავეცია. კარჩო, ორი ვარიანტი რა. მე პირველი უცხოელი მეკარე ივანის ფორმიანი ტიპს რო აუხიპიშდეთ. არა. აი ეს ის ჰოლანდიელი ფეხბურთელი. ჩვენ ვემიჯნებით ყველანაირ ზალას. ჰოლანდიელი ფეხბურთელები 90-იანებში იტალიაში იყვნენ ძალიან პოპულარულები რა. იყო ეს რა ქვია ვამბასტენი, გულიტი და სასტავი რო ყავდა მილანს. ვიღაცა ჰოლანდიელს წესით იუვენტუსი მაინც ერთხელ მაინც ვიღაცა ჰოლანდიელს მიიყვანდა და მეკარეების სკოლა იტალიაში იმდენად განვითარებული იყო ყოველთვის რა, რომ არ ამგონი დაჭირვებოდათ უცხოელი მეკარის მოყვანა, იმიტომ რომ პერუცი, ტოლდო, დოფი, მერე ბუფონი წამოვიდა. სანამ ეს სიტყვის პირველი ჰოლანდიელი მეკარეს ვიტყვი ჩვენ. პირველი ჰოლანდიელი მეკარეა ჩემი პასუხი, ოღონდ არ ვარ დარწმუნებული. მე ვარ დარწმუნებული, ძმაო, ჩემს ბაკაჩში. უცხოელი მეკარე იტალიელებს, ძალიან მაგარი მეკარეები ყავდათ, არ ჭირდებოდათ უცხოელი მეკარეები და პირველი უცხოელი მეკარე, იმიტომ რომ პერუცი დაბერდა და ვიღაც შემცვლელი უნდოდათ მაგ მომენტში ერთადერთი მარკეტზე ალბათ. გავიგეთ რომ იცი ივენტუსი, ბრატ. გასაგებია. დახმარებას არ ვიყენებ? აჰა, არა, დახმარებას. აში დაბუკავ. კაროჩე, პირველი უცხოელი მეკარე იუვენტუსის ისტორიაში იყო ედვინ ვანდერსარი და ისე რა. ისევ იტალიელები ჯობია. ლეგენდარული მეკარე ედვინ ვანდერსარი იყო იუვენტუსში პირველი უცხოელი მეკარე. 450 ლარი ჩვენია. 420 ლარზე ვიყოთ და ეხა იყოს 420-ზე ვიყოთ, ხო რა? მანჩესტერ ეხა იყოს 120-იანი. United-ს და US-ს გავეცით სწორი პასუხი, ამიტომ რეგიზე უკვე დავსმარდით. დალში ანუ დაძაბულობა მოიხსნა. რატო US-ზე თქო გავეცი პასუხი? კი ბატონო. მეოთხე შეკითხვა და დახმარება, შეგვიძლია ან ახლა გამოვიყენოთ, ან ან არასდროს. ან არასდროს, კი ბატონო. კითხავს დავსვათ კი. ჩასულო, ჯა. სპორტის რომელი სახეობა არსებობს? ა. ქვიშის ჭადრაკი. ქვიშის ჭადრაკი. ქვიშის, ხო. ბ. წყალქვეშა რაგბი. გ. ცაციების ფრენბურთი. დ. თვალახვეული დარტსი. თვალახვეული დარტსი. ბოლო. მოდი რა ვიმღეროთ რა, არ გავრიშკე. ბოლო. არა, ფეხებზე მკიდია, მე უნდა ვიყო ფლექსმენი, ყველა უნდა გამოვიცნოს. მოდი, ყველაზე თესლა თქვა. ვიმღეროთ და პასუხი გავცეთ და ყველაზე ძერს წერ. ჯანსულოს ამბობ, მე ვიტყვი, მე ისევ ჯანსულო და всё, მორჩები. დახმარებას იყენებ თუ პირდაპირ წერ? ორივეს. რო არ თქვან რომ ეხმარები და ორივე? არა, თან ნახე, ანუ დახმარებას ვიყენებ, ხო? ჩვენ დახმარებას რო ვიყენებ, მაგაში თან სწორ პასუხსაც ჩავაქსოთ, რა. აი, კი ბატონო. ჯანსულო. ატაკმურე გეპახუნი. ჯანსულო. ქუდირე თუ ბოხოხია. თვალახვეული. всё, ეგა. თვალახვეული დარცი. სორი, პასუხია ჩემი ვაკე ვარანცოველი კაცი ძმაო მეგრულ სწავლობს. ჭიჭიებ რა გადანკ მარგალიუს. იმიტომ რომ კლუბის პრეზიდენტის ენა უნდა გესმოდეს რა. არტჟირი სუმი ანთხი ხუთი ამშტი შკვიდი ბრუა ჩხორა ვიტი. მოდი მე როგორ მოიქცევი, იცი? აბა, თქვენ პასუხს არ მივიღებთ და დახმარებას ჩაგიცმით. კაი, გაწყობთ. გაწყობთ, გიქო, ისე გითხრა რომ გვაწყობთ. წყალქვეშარაგბი ხო? წყალქვეშარაგბია. ლოგიკური. სწორი პასუხია, წყალქვეშარაგბი. ხო, ლოგიკური. რიდი დამაშობენ?
ჩაოლებრიოდი იმით, რა ქვია. ხო, აკვალანგები. ხო, მაგრამ ბურძო პას გადააწოდებენ, ის ბურძო მაღლაა. მეცაც გეტყვი, წყალქვეშა ჰოკეიც არსებობს. წყალქვეშა, წინა წინა შეკითხვებში ქონდა. აკვალანგს გაიკეთებ და რაგბი კონცეპტუალურად რაღაცნაირად ჩაჭა. ოკეი, ერთადერთიების ფრეიმი. ერთადერთი ჰაკას დროს გუგლუკებენ, ეგ აქვს მინუსი რა. ოკეი. მოსულა, მოსულა. მაიცა დახმარება ხო გამოვიყენეთ? კი, კი, სწორად. 600 ლარი ჩვენი. 600 ლარი მეგობრებო. გადავიდეთ მეხუთე შეკითხვაში. ყველაზე უმნიშვნელო. რო გავიხადოთ? ყველაზე მნიშვნელოვანზე. ერთი წამი მნიშვნელოვან კითხვებზე ვიხდი ხოლმე რა. აი ბატონო. დარას. მეხუთე შეკითხვა არის ლიდერ კარდის შეკითხვა. ოკეი. და არის 400 ლარი. ვაუ. შეკითხვა კი 100 ჟღერს. კლევის თანახმად, პროფესიონალ კინულის ჰოკეის და დაახლოებით 70%. ხო. ა არ უყვარს თოვლი. ბ უჩხუბია თამაშის დროს. გ სასუნთქი გზების პრობლემები ემართება. დ ერთი კბილი მაინც დაუკარგავს თამაშის დროს. აუ, ეგ ბიჭო, არა, მოდი, ეგრე, ეგრე. ვაშე, ჩხუბი არ უჩხუბია, უეჭვალს. თოვლი არ უყვართ, ეგ ამ მორიცხულია, ეგ ეგრევე გავაჯდა. ჩხუბზე თუ გინდა მეგეტყვი რატო არა. ჩხუბი არ უყვართ, არა, ნაჩხუბარი მაინც. არა, არ ეკრება, იცი რატო? ყველა გუნდს ყავს ერთი ტიპი, რომელიც ჩხუბობს. ანუ მან როგორ აიცი? თელთადმანებს როაგდებს. მაშინ იწევა, მაგრამ გუნჩი ყავს თითო-თითო ტიპი ეგეთი ყველა გუნდს. 70% არ უჩხუბ, ბიჭო. ხო, მაგრამ სულ ჩხუბს მე კბილი მგონია რა. კბილი მეც ანუ მეტად, ხო. ყველაზე მეტად ჰოკეის იმაში ის არის. გამოკითხოს მიხედვით 70. ყველა სუპერსტარი ვინც ვიცი ჰოკეიში კვილი არა აქვს მაორა. დავე, აბეჭკინი ბეზუბია ხო, ეგრე ეძახიან ხო. ბეზუბია ვეჭკინი ხო, ეგრე ვიცი რა. პანჩლაინი აქვს ვიღაცა უკბილო და ხო. ანუ არ უყვარს ავეჭკინს. არ უყვარს თოვლი გამორიცხე. გამორიცხეთ ხო. უჩხუბია თამაშის დროს. აი უჩხუბია თამაშის დროს მეულობი. ანუ ესპანური გუნდებიც არის და იტალიური გუნდებიც და იქ თოვლი ვაფშე არ აქვს, ასე რომ ფეხებზე კიდიათ. არა, ისე შენ რა საათი კანადელებზე რო იყოს ბაზარი კიდე მოშნა. 2-3 როჟა იმენა კაი და ლეცა ხო, ვინც იმენა მოჩხუბარი. ვინც იმენა ჩხუბისთვის ხა გუნჩი. შეკითხვაში არა 70%, აინც უჩხუბია თამაშის დროს. იდე არის კბილის გარდა სასუნთქი გზების პრობლემები ემართება. აი ეგეც სასუნთქი გზების პრობლემები. აი ესე ვარჯიშობენ რა, აი პროსტა შანსი არა მაგისი რა. ბიჭო, რატო შეიძლება? ეგ ხაში როგორ ვარჯიშობენ? იმ პირბადებს იკეთებენ ტრუბას და დარბიან სარვენდილიკებს და ზედმეტად მარტივი. ნახე, ზედმეტად მარტივი პასუხი, ზედმეტად ლოგიკურად მარტივი პასუხი მგონია. ჩვენ მგონია სწორი პასუხია, რომ 70% კბილი მაინც აქ დაკარგავს. კბილი აქ. ერთი კბილი მაინც დაუკარგავს თამაშის დროს. თამაშის დროს, კი ბატონო. ოფიციალურ თუ არაოფიციალურში მნიშვნელობა არ აქვს? მოიცა თქვენ სიბძნის კვილს გულისხმობთ? აი იმენა კვილს. იმენა კვილს. ნებისმიერი. მე სიბძნის. არა, ვადაო, კაი, ვადაო. ნებისმიერი კვილი ერთხელ მაინც დაუკარგავს თამაშის დროს. ნალიუბოი, როგორც იტყოდა ეგეთი ჟარგონი. ახმარება სამწუხაროდ აღარ გვაქვს. Yes, ვიცით. ეს ლიდერ კარდის ეკითხვაც 400 ლარიანია, უფრო საპასუხისგებლოა. მოიცადეთ გამოგვერიცხა პასუხები. თოვლი გამოურიცხეთ. უჩხუბია. გამოურიცხეთ ოღონდ. 70% არა უფრო ისე კი ბატონო. იმიტომ რომ მან სპრინტერები და ტექნიკური ტიპებიც არიან და ისინი ვერ ჩნდება. სასუნთქი გზების პრობლემები არ ემართებათ, იმიტომ რომ ბახმაროში გადიანო იმასო, შეკრებებსო. ხო, აი გოდი. და ერთი კვილი მაინც დაუკარგავს თამაშის დროსო. კი. Yes. მან მაგ პასუხზე შევჩერდი. Yes. საბოლოო პასუხი არის ანუ ბუტას ხიფლა ზერო ტიპებში მაგაზე. გავაყვითლო. აფიქსირებთ ანუ გავაყვითლო კბილები ვიც. გავაყვითლო კბილები ვიც. დავა. და ლიდერ კარდის ეკითხვაზე გასტოინად მიიღე რა. თქვენი გაცემული პასუხი ამ ეტაპზე სანამ არ გადაიფიქრებ გადაწყვეტილებით ითვლება სწორ პასუხად. არის მეგობრებო. და თქვენ მოიგეთ 1000 ლარი. Yes sir, yes sir. გილოცავთ, შენიერი თამაში იყო. ბოშე. ფული აიენს. ამ ფული მაგრამ მე მგონი კი რაღაც შემკულალობაზე დაიხარჯა ყველაფერი შეძლებას ფიცა. მოკლედ ჩვენიერი თამაში იყო 1000 ლარი მოიგეთ, რომელიც დაგერიცხებათ აი ამ ლიდერ კარდზე. მედი, როგორც გუნდის პრეზიდენტმა ფულთან თქვენ გუნდის პრეზიდენტმა შეგიძლია აციო ფასივით. ო! მე რა კაპიტანსაც უნდა გადმოწიე შეძლებას ფიცა. რაში დახარჯავთ მოგებულ თანხას? აუ, ამ ბევრი ტუგ ექნება დასადები, ამას თუ მოუსმენთ რა. ალბათ რამე ტუსოვკას მოვაწყობთ რა და ტუსოვკაზე მოხვალთ რა, წამოდი თქვენ საგულო. მოკლედ, რაშიც არ უნდა დახარჯოთ, 10%-იანი ქეშბექი გეკუთვნით თქვენ. ხო, ხო. კი ბატონო. წილში ხართ ან? არა, 10%-ით არა, არა, გამორიცხე, არა, გამორიცხე. 1100 ლარი გვაქვს ანუ. ისე ამბობენ რომ ეხმარებითო და ეხეთ. ესე გამოდის რომ 1100 ლარი გვაქვს. ეგრე გამოდის. თავიდანვე არ გითხარით, რა სიურპრიზი მინდოდა რომ ვა, ამეკეთებინა.
თითქმის 13-ია, მაგრამ ახლოსაა. ჯი სანამ გაერთობა, მე მინდა პირველ რიგში თქვენ ბიჭებო სამადლობელი გითხრათ, რომ მაგას აკეთებთ. მადლობა. ძმები ხართ? მე ასე რომ მეგობრებო, გამოიწერეთ აუცილებლად ამ ბიჭების არხი, აკეთებენ კარგ საქმეს, გულიან, თან რაც თავარია ჩვენაც გვიყვარს, სპორტულ ამბავს აკეთებენ და წარმატებები უსურვოთ, დაში დაუკრათ, ნაო და მადლობა, დიდი მადლობა. ასე თქვენ აკეთებთ, დაგიფასდეთ აუცილებლად, რა წარმატებებს გისურვებთ რა. მოკლედ გამოიწერეთ ველდანი, დაწერეთ თქვენ რამდენ კითხვაზე შეძლებთ პასუხის გაცემა და დავიმშვიდობებ ჩვენს სტუმრებს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მადლობთ, გასწორებთ.